უჩანანოშვილი მიიჩნევს, რომ ის ანგარიშსა და დევნილობაში მყოფი იჩქერიის სამთავრობო კომისიის მიერ ჩატარებულ გამოძიებას შორის გარკვეული მსგავსება არსებობს. ომბუდსმენი ამბობს, რომ საქმე აქტუალურია და მისი საფუძვლიანი გამოძიება უნდა მოხდეს. რაც შეეხება ანგარიშსა და გამოძიების შედეგებს შორის მსგავსებას, ნანუაშვილის შეფასებით იჩქერიის კომისიის დასკვნა ამყარებს იმ ვერსიას, რომელზეც სახალხო დამცველის ანგარიშია საუბარი. Და კიდევ ერთხელ ადასტურებს ეს დასკვნა, რომ საჭიროა და აუცილებელია ლოპოტის ხეობაში გასული წლის აგვისტოში მიმდინარე მოვლენების ობიექტური გამოძიება. ანუ ეს დასკვნა, მე ვფიქრობ, კიდევ უფრო ამყარებს იმ ვერსიას, რომელზეც არის საუბარი ჩვენს დასკვნაში.